მოგესალმებით, მე ჟურნალისტი ნატო გოგელია ვარ. ეს კი ჩვენი ყოველკვირეული გადაცემა არჩევანი მე. გადაცემა პოსტალიონის და გურენუსის ერთობლივი პროექტის ფარგლებში მზადდება. Proiectul Parglopsi Tavi Sufali microfonii am gerat o zurgătis municipalității Sopov Shromași în Copepoda. Rahteva Salome, și irgul libra problema magați cu hersu. Sopeli a dat comandă, sopli sunt probleme vikne, barat, ai dacă aș urbi sopli smeul neobastan. Magalitatea unda scolis problema e jos, scolaris, dar atunci unda materialul a trebuit să-l debă dahmareba, mi-o credeva timi s-a luat pe uria, pasiv cu confort e guax, guax scolaris, scalis, guax, bufetis, guax, s-a dat și guax, a vihem s-a dat sept guax, scolaris, sunt pe care mă tot uit, s-a dat confortul, a fost dat bazit guax, magram, mai s-a dat confort, voi s-a dat pe materialul dahmareba, da, era marto scolis, tu ești. Concret, Cătva bani și așa zgomele bine, trebuie bine. Să poți și cazi aris. Ideea este că cu alte bisteri, s-a problema e cineva, titan scolași. Nu am perioade și kit, aliari scolași, ma gram, se kit, scris problema, mai întâi să le mișu la oameni, pentru să smel scalina, că le batari scolași. Și ai să hai de pare mișcare? Nina, tu. Nina, și ani? Zela tinati. Și ani smit hari, aba, game tani ger? Nini, jabu. Nu, e ca, e problema, mi-a chamat, ale smel, mi-a dat Razari magazi se ha bufeti e gar conda magisa sholeba aseve cricketeben sport darbas ese tsan didi pliusia chventvis magram eti isari ro elektroenergia chota problema imtoro qola otakhshi ar aris elektroenergia da santarshi zan signaleebi akhome ise meti araferi chven gametsan me elisabeth nagosiani ve sherasve Paragot nini nu la workopit legatie bitcoin, sam da de vizit. Igor stru la ketem mai pot așteptat să ales are mult de bine. Nu la pe legatie ai legatie via este bage de obite, n-a hot am cam itali. Cam itali, da? Da, mai interesant și era asta, hot și nisop listuis. Hei, sup. Ne ar tam să coace, tu le-ți da. Pirul și ha rasat, tu am goni, ce an bașu mă, carga disau brisima ze turaci de bage în scolas. Da, mă ironic și ai mintea, ai scris probleme, mi-am gareva, ai mintea, ai zaphlobit, ai anișuiat admodio, ai zamtris pirobe, și e guau, cum agram, ai scuau, ai vidar, ai vidar, ai mașina, ai da, ai da, ai sasmelit, ai guau, da. Să-i tot argau, ai sasmelit, ai? Nu, ai scuau, da, magram, ai guau, da, nu le șeva, mulțumesc. Ide ai, ce ai scos, ai bevrit, ai debit, ai haine. Marta scos, ai sopozit, mi-i haine. Ce ai zilugliu rachte, ce ai subanși? Ce ai subanși, da, mi-ai dat suici, pirueli, ce ai aric zebis probleme. Am zis, pe urat glas, iseti miu alic zaris rom, anu, pehit gaulat kiga ghicir de barom, am canezi arul la paragoda. Mi-am codit pirueli, am asunda mie, anu, mi-e acțios, urat greva, heli supleba, anu, xarom kaket, teba, ce ai deg, anu, kazis ce mă conat aduili, kneba, de, dar n-ar ce nisua, grameibis. Ce ai gamit? Kelam jauia, ai magali tot exibzi ce am avut de sau bari, mai uban și tchorop, s-a dat ce mi se mut eclesia. Da, mi concret, e uban, mai s-a uit pe ceva. Hriali ci tchorop, brigada mea, s-a uit. Minda Andreea, pe lângă de bulis, a helubis eclesia, ce mi se mut. Dar și se tic zaru, ce mi-a nu visperi, o ci ireți heva e zgza, da, uite ce m-am canum s-a slăra. Ai aici neva tu, da, uite, veni ca să zase, ac centralul zase, giga, e tamagram, șukevșit, winda, rag, za. Ertek ide, ai scolis țin, ce da, nisro, kada s-ar slele bi, winda, ra. Mariere,
წყალი ისეთ იმას ქმნის გარემოს, რომ ხო ვერ გადმოდიან, ვერ ახერხებს სკოლაში. შენ სახელია გვარი? თამთა ჭკუასე. შენ გამეცარ. და ქუჯი ვარ. Ქუჯი, აბა შენ რა პრობლემა გაწუხებს, რა შეხედავ შენ სიკვდილს? ბავშვებმა ძალიან რა ჩამოყალიბეს აზრი, სოფელს ძალიან პრობლემა აქვს. თავარი ეს არის გზის პრობლემა. ცენტრალური გზა დაიგო, მაგრამ ცალკეულებში არ არის გზა და გადასაადგილებათ არის ძალიან რთული. და წვიმების დროს ეს ყველაფერი შეუძლებელი ექნება თითქმის. და მთავარი მიღწევა სკოლის ალბათ ის არის, რომ ავტობუსი გვემსახურება ჩვენ ყოველთვის. ყველას, ანუ ვინმეს პრობლემა ხო არ აქვს ავტობუსის მომსახურებაზე? შენ გამეცარ. ბაქარი ხარაიშვილი. აბა მითხარი რა ხდება, რა გაწუხებს, რა პრობლემა და ხელისუფლებას აი რას კითხავდი, რას თხოვდი, რას დაგვაბარებდი? რავის, ბავშვებმა თქვენ რაც იყო საჭირო და ისა ზედმეტი საუბრის გარშე, ვაი ვამბობ რომ ისევ ის გააკეთე, რაც თქვენ ის გააკეთე. ისიც საკმარისი იქნება. და ანუ საარჩენო დაპირებებს გულისხმობ როგორც მივხვდი, ხო? რა დაგკვირდნენ საარჩენო და რა არ გააკეთეს? ისა მაგალითად სოფლებში ადგილ ისა უბნებში ვერ კეთდება გზები, ხიდები და ასეთი რაღაცეები რა და მაგის მხრი. გასაკეთებია. შენ გამეცანი? ლუკა მეგრელიშვილი. შენაც გეტყვი ლუკა. მე მინდა რომ მაგალითად შომის გარდა ყველა სკოლაში არის ნიშნები სკოლასთან და ესენი მანქანებს ჩადადიან, რომ შეანელოს რა, ის დააღენოს. მეტი არაფერი არ მინდა, დარჩენი ყველაფერი თქვენს. შენ გამეცანი? ომარი ხომერი. და შენაც გეტყვი. მე ვიტყვი რომ კარგად ჩამოვაყალიბეს ბავშვებმა, მაგრამ ერთადერთი პრობლემა რაც მას უხებს ძალიან დიდი ხარულება ალბათ ყველა ბიჭისთვის თუ სკოლაში უფრო მეტი სპორტის სახეობები იქნება შესასწავლი. მაგალითად არის ცეკვა და ფარიკაობა არის ჩვენთან ძალიან კარგად არის ჩამოყალიბებული, მაგრამ რა ვიცი, ბევრი ბიჭს გაუხარდება თუ ფეხბურთის იქნება, მაგალითად აქტიური ვარჯიშები იქნება ფეხბურთში, კალათბურთი, ფრენბურთი, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას რომ სკოლაში ძალიან ბევრი სპორტის ნიჭის მქონე ბავშვები არიან და ძალიან გაგვიხარდება ყველას თუ ამას სათანადოდ შეაფასებთ. მე 12 კლასელი ვარ და მან მოსამზადებლად მიწევს სიარული ოზურგეთში, ამიტომ ჩემთვის კარგი იქნება თუ ანუ მარშრუტები დაინიშნება ოზურგეთამდე, დროიან გაკვეთილებსაც რო დავესწროთ, შემდეგ გვიწევს ბავშვებს სადღაც კილომეტრ ნახევარი ფეხით გავლა, რათა მივიდეთ იმ ავტობუსამდე, რომელიც გადის იმ დროისთვის ოზურგეთში და ანუ თუ ეს ტრანსპორტის პრობლემაც მოგვარდება, სხვა მხრივ ეს მეორედ ხართ როგორც ხდება, ხო? დიახ, საკმაოდ ბევრი ბავშვი დაიწყო. რას პირდებიან შრომაში ცხოვრობ ახალგაზრდებს აზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგეობაში, რა პრობლემებს მოუგვარებს ადგილობრივი ხელისუფლება მათ? დაგვალდოთ გადაცემის მეორე ბლოკში სტუმართან ერთად სტუდიიდან დავბრუნდებით. ჩვენ ისევ ეთერში ვართ, ჩვენი გადაცემის სტუმარია გიორგი ხურჯუმელიძე, აზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე. მოგესალმები ბატონო გიორგი, დიდი მადლობა. სტუდიაში მოგზანებისთვის. მადლობთ მოწვევისთვის. ჩვენი გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე კონკრეტული სოფლების პრობლემით ვიწყებთ, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ეს არ არის კონკრეტულად ამ შემთხვევაში შრომის პრობლემა, სადაც მივდივართ და გამოკითხვას ვატარებთ, აღმოჩნდა რომ გზა, გაზი, წყალი ყველგან არის ერთი და იგივე პრობლემა, ამას ემატება ავარიული ქუჩები, შიდა გზები სოფლებში განსაკუთრებით. შრომის მაგალითზე რომ დავიწყოთ, რა ხდება შრომაში, როგორც გითხრეს, შიდა გზებზე ძალიან სერიოზული პრობლემები არსებობს. მოგესალმებით. პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, რომ ზოგადად მოშლილი ინფრასტრუქტურა ეს არ არის, თქოთ, ახალი რო ყველა მთელს მუნიციპალიტეტში, ყველა ადმინისტრაციულ ერთეულში იყო ეს პრობლემები, რა თქმა უნდა. ნაციონალური მოძრაობა კი ყოველთვის ახსენებდა და წინა ხელისუფლება, რომ მაქსიმუმს ვაკეთებთ ინფრასტრუქტურაში, უზარმაზარად ახლოს ხარჯავთ, მაგრამ რეალობა სხვა იყო, იცით თქვენს და როგორი მემკვიდრეობა დაგხვდა. შრომასთან დაკავშირებით გეტყვით იმას და ზოგადად მოშლილ გზებთან დაკავშირებით, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ და ზოგადად მუნიციპალიტეტში ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ძალიან ბევრი რამე გაკეთდა, კონკრეტულად შრომაშიც და გაკეთდა მთელს რიგა ადმინისტრაციულ ერთეულებში. ბევრ რამაზე, აი შეგიძლიათ კონკრეტულად გითხრათ, რამდენ სოფელში, ესე რომ ვთქვათ, დაიგო გზა? შიდა გზებზე? კი, შიდა გზებთან დაკავშირებით თითქმის ყველა ადმინისტრაციულ ერთეულში ჩავატარეთ მასშტაბური სამუშაოები შიდა გზების მოწესრიგების კუთხით. უბრალოდ ის პრაქტიკა, რომელიც არსებობდა მანამდე, თუმცა სოფლის მხარდაჭერის პროგრამით ან ადგილობრივ ბიუჯეტით გათვალისწინებული პროგრამები, ერთად ხდებოდა გზების მოხრეშვა, ასე ვთქვათ, და იქ სხვა სამუშაოები არ ტარდებოდა, რომელიც წვიმების შემდეგ, ძლიერი წვიმების შემდეგ აბსოლუტურად ამოსადეგა
სამთრის სეზონის გადავლის შემდეგ სერიოზული პრობლემები იქნება და ეს პრინციპულად შევცვალეთ ეს მიდგომა და მუნიციპალიტეტმა აიღო გეზი კრიტიკული მონაკვეთები ის აღმართები ასე ვთქვათ და მისასვლელები სადაც მუდმივად იყო წყლის პრობლემა გაკეთდა სანიაღურე სისტემა და მოეწყო ბეტონის გზები ანუ ჩვენ ხარისხზე ორიენტირებული ვართ აბსოლუტურად და გვინდა გაკეთდეთ ეს ხარისხიანად, გაკეთეს მცირედი, მაგრამ ხარისხიანად ეტაპობრივად გადავდივართ. Ძალიან ბევრ ადმინისტრაციულ ერთეულში, მათ შორის კონჭკაში, შრომაშიც, ნასაკირალში, ლაითურში, ნარუჯაში, ძიმითში, დუაბზუში, ყველა ადმინისტრაციულ ერთეულში კრიტიკული მონაკვეთები სადაც იყო, სოფლის წარმომადგენლებთან ერთად დეპუტატებთან კონსულტაციაში. Შრომაში ბევრი კრიტიკული მონაკვეთები ნახეთ ჩვენ. დიდი ადმინისტრაციული ერთეულია, იცით თქვენ და შიდაგზები დაახლოებით 350 კილომეტრ შიდაგზას მოიცავს, ეს უზარმაზარი თანხებია. მე შემიძლია გითხრათ, რომ შრომაში ხიდებთან დაკავშირებით ბოლო სამი წლის განმავლობაში დაახლოებით 20-მდე ხიდი კაპიტალურად შეკეთდა და ახალიც აშენდა. Იქ იყო პრობლემები ძლიერი წვიმების შედეგად გაირეცხა ხიდები და მისასვლელი გზები საერთოდ ამორტიზებული გახდა და იქ გავლა შეუძლებელი იყო. Იყო პრობლემა. Ხო, ძალიან ბევრი ესეთი ადგილი რომ გავუშვა. მაგრამ დაახლოებით 9 მილიონ ლარზე მეტი სამუშაოები ჩატარდა, ეს აბსოლუტურად ხარისხიანად, აბსოლუტურად სტანდარტებთან შესაბამისი, თავისი ექსპერტიზით, სპეციალისტების შემოწმებით და ყველანაირ სტანდარტს რომ მოხდება. გაზიფიცირებასთან დაკავშირებით რა ხდება ყველა სოფელში ეგ პრობლემა დგას. და ნაცნობმოძრაობა ძალიან ხშირად გახსენეთ, რომ ამ დროს უფრო ინტენსიურად მიდიოდა მუშაობა, ამბობენ იმასაც, რომ ისინი ხელისუფლებაში დარჩენილი იყო, გაზიფიცირება დამთავრებული იქნებოდა. გაქვთ თუ არა კონკრეტული მონაცემები, რამდენი სოფლის გაზიფიცირება მოახდინეთ ამ 3 წლის განმავლობაში? 3 წლის განმავლობაში მე გეტყვით ადმინისტრაციულ ერთეულებს დაგისახელებთ, რომლებიც მოხდა გაზიფიცირება, ეს პროცესი იცით რომ მარტივი არ არის და საკმაოდ ძვირი სერვისია. მოხდა დუაბზუს ადმინისტრაციულ ერთეულის გაზიფიცირება თავიდან ბოლომდე, ბახვის მიმართულებით დაიწყო მუშაობა, დასრულდა ნასაკირალის ადმინისტრაციულ ერთეულის გაზიფიცირება, მაკვანიჩი ჩატარდა სამუშაოები, შრომასთან და ჭანეთთან დაკავშირებით იმასაც გეტყვით, რომ 2016 წელს გეგმით გათვალისწინებულია და აბსოლუტურად დასრულდება გაზიფიცირების სამუშაოები და შრომაში დაწყებულიც არ არის. შრომაში დაიწყება მომდევნო წელს და ჩატარდება საკმაოდ მასშტაბური სამუშაოები, არ ამგონი ერთი წელი თქო საკმარისი იყოს ფლიანტ შრომის ყველა მუშახლისათვის, მაგრამ მასშტაბური სამუშაოები ჩატარდება. შრომაში ბავშვმა გითხრეს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, ეს არის სკოლის მოსწავლეებზე, 300 ბავშვზეა საუბარი სკოლაში. დიახ. სწავლობს, მათ უნდათ რა და ბარიერები არსებობდა სკოლასთან, რატო არის ეს პრობლემა? ამბობენ რომ დიდი ხანია ითხოვენ ამის გაკეთება, არ არის ეს ძვირი სიამოვნება როგორც ამბობთ გზაზე, გაზზე და ასე შემდეგ. გაზის და გზის და წყლის თქო საკითხს რაც შეეხება და ესეც ძვირი სიამოვნება ნამდვილად არ არის, სიამოფერხებელი ბარიერები, მაგრამ ბევრს ადმინისტრაციულ ერთეულში სკოლის მიმდებარედ ითხოვენ ბავშვები ამ ბარიერების გაკეთებას, ჩვენ ამის გეგმა შედგენილი გვაქვს უკვე შესაბამის ნიშნებით და შესაბამისი შემზღუდავი ბარიერებით, მუშაობა დაწყებულია, კონკრეტული გათვლები აქვს, მარტო შრომა არ არის, აქ არის ბახვი, აქ არის დუაბზუ, აქ არის ცხემლის ხიდი, ვაკი, ჯვარი, მელექედური, აი ამ ადმინისტრაციულ ერთეულებს შრომაში ურექშიც მათ შორის გათვლები უკეთდება, მზადდება შესაბამის ხარჯთაბელა, ხო რომ ვიცოდი კონკრეტულად რა ღირებულების იქნება სამუშაოები და აუცილებლად მოუწყოთ ის ხელმძღვანელობა, ასე ვთქვათ, ჩვენ საქმის კურსში ვართ ყველაგან და აქტიურად მუშაობთ მაგ მიმართულებით. მე მესმის რომ ეს შეიძლება არ იყოს და გაუკეთეთ აუცილებლად. მართლობის გადასაწყვეტი ძალიან კარგი იქნება, მაგრამ გთხოვეს რომ თქვენამდე მოგვეტანა ეს პრობლემა შრომაში, ტრანსპორტის პრობლემა და აყენეს ახალგაზრდა, როგორც მათ აღნიშნეს, მხოლოდ დილით მოდის ავტობუსი ზურგეთში, შემდეგ შეუძლებელია წარმოთქვა და კილომეტრების გავლა უწევთ ფეხით. ამასთან დაკავშირებით რამე შეუძლია თუ არა მუნიციპალიტეტს და ხო არ არის რაღაც? ჩვენთვის ცნობილია ეს პრობლემა. მან ანუ შრომის ადმინისტრაციულ ერთეულში ჯერჯერობით ერთი, ასე ვთქვათ, სამგზავრო რეისი სრულდება დილით და ნუ ბრუნდება ადმინისტრაციულ ცენტრიდან ახლობთ შუა დღისთვის 3 საათისთვის. ტრანსპორტთან დაკავშირებით გეტყვით, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმის შემდეგ ხდება ეს სამართლებრივი, თქვათ, პროცედურებია გასავლელი, რომელიც ეხება ტრანსპორტის რეგულირების წესების ცვლილებას. თვითმართველ ქალაქებში ეს პრობლემა მეტნაკლებად გადაწყვეტილია, მაგრამ მუნიციპალიტეტებში დგას ეს პრობლემა. საკანონმდებლო ინიციატივა უკვე შესულია და უახლოეს დღეებში ველოდები ტრანსპორტის რეგულირების წესებში ცვლილებას. აი ამის შემდეგ უკვე ჩემოახდენ შესაბამის გრაფიკების დადგენას, ტრანსპორტის, თქვათ, ნაკადების რეგულირებას და ასე შემდეგ. შესაბამისად ველოდებით შანსი აქვს შრომას. შანსი აუცილებლად აქვს. ეს პრობლემა
არი თლიანად ყველა მუნიციპალ თელ საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტის ასე ვთქვათ პრობლემა გარდა თვითმმართველი ქალაქებისა სადაც ამის რეგულირება შესაძლებელია და ჩვენ ამ პრობლემას როგორც კი ეს ინიციატივა ვთქვათ უკვე კანონის სახეს მიიღებს და რეგულირების წესები იქნება აუცილებლად მოაწესრიგეთ. მიუხედავად ჩვენ ახალგაზრდებთან კონდა შეხვედრა, როგორც ჩანს ახალგაზრდებსაც აწუხებს ის პრობლემები როგორც ყველას აბსოლუტურად განსხვავება არ ხდება ხოლმე რა ვთქვათ გასართობი ან ბოლოს ნაკლებად ითხოვენ გასართობს ინტერნეტს. შრომაში ბავშვებმა გითხრეს რომ მათი ყველაზე დიდი პრობლემა მათი მშობლების არის ის რომ თელ სოფელს რომელიც თქვენს ზამთ ახმეთ რო ძალიან დიდია ემსახურება ერთი ტრაქტორი და ვერ ახერხებენ ისინი ყანების აღებას. გაქვთ თუ არა ამას ამის შესახებ ინფორმაცია და რას ფიქრობთ რატო გადაგაეს პრობლემა? ერთ რამეს ვიტყვი რომ ანუ ტექნიკა რომელიც მუნიციპალიტეტს გააჩნია ასე ეს ან მუნიციპალიტეტის ბალანსზე ესე ვიტყვი რომ ასეთი ტრაქტორი ემსახურება ჩვენ გავაჩნია რამოდენიმე ერთეული ტექნიკა და ესე ემსახურება ყველა ადმინისტრაციულ ერთეულს და ეს ტექნიკა სიმართლე გითხრათ რომელიც შრომაში ამ წუთას დგას და უბრალოდ სამუშაოებისთვის იყენებენ ეს არ არის ყანების ასაღებად მესმის დანიშნული ეს არის ექსკავატორი და მას ერთად ვიყენებ ჩვენში დაგზების მოწესრიგებისათვის. ყანების აღების პრობლემა და მე როგორც ვიცი ციტრუსი მექანიზატორზე რომელიც ეს მექანიზატორზე არ საუბრობ. მე საუბრობ ტექნოსერვზე რომელიც მუნიციპალიტეტის საკუთრებაა. თუმცა როგორც აღმოჩნდა შეპესე მექანიზატორიც ჩვენ მათაც ვეცდებით. შეპესე მექანიზატორი 100%-იანი წელი სახელმწიფო საკუთრებაა ეს სოფლის მეურნეობა. და ის ტექნიკა ხმარდება შრომას როგორც გვითხრეს ბავშვებმა. იქ ჩვეულებრივად ნებისმიერ მოქალაქე შეუძლია მივიდეს შესაბამისი გადასახდელი ტარიფები დადგენილი არსებობს გადასახდელი ну небесмир сурвал შეუძლია იქირაოს ეს ტექნიკა небесмир დროს ну ახლა იქ ამ ტექნიკას სახელმწიფო იყენებს ნიცით ვაუჩერის პროგრამა როცა იყო სოფლის მეურნეობის ხუნათესვის ვაუჩერები ამ პერიოდში ვიყენებდით მაგ ტექნიკას და არა მარტო მაგ ტექნიკას სხვა კერძო მეწარმეებსაც მაგრამ ანში დაგზებთ იმას საყანე ფართობებთან მისასვლელ გზებს ვიტყვია იმიტომ ყანების აღების პრობლემა არ უნდა იყოს ჩვენ აბსოლუტურად მოვაწესრიგეთ გასულ წელსაც ეს საყანე ფართობებთან მისასვლელი გზები და წესსაც ვიმუშავოთ ამ მიმართულებით არა მარტო საყანე ფართობებთან მისასვლელი გზები კრიტიკული მონაკვეთები სადაც იყოს აი ციტრუსის ბაღებთან მისასვლელი ციტრუს შრომაში აქტუალურია საკითხი და ძირითადად შემოსავალი ციტრუსია შრომის მუსახლეობის აიქაც კი რკინაბეტონის გზებიც მოეწყო მისასვლელი ხიდებიც მოიწყო და გზებით შეკეთდა რომ უპრობლემოდ შეძლებოდათ მოსახლეობას ციტრუსის გამოტანა და შემდეგ რეალიზაციის ადგილამდე მიტანა. მაგრამ ჩვენ აქტიურად მუშაობთ მაგ საკითხზე და არ ჩერდებით არცერთი წამით. სამწუხარო ეს ფაქტები იკვეთება, როდესაც ჩვენ ახალგაზრდებს ხვდებ, იგივე იყო შრომაშიც. ახალგაზრდების უმრავლესობა არ აპირებს შობლიო რაიონში, სოფელში დაბრუნებას. ისინი აპირებენ თბილისში წასვლას სასწავლებლად და მეორე ამბობენ უკან არ ბრუნდებიან. როდესაც ვკითხეთ რა არის ამის მიზეზი, გვითხრეს რომ ეს არის ეკონომიკური მდგომარეობა, სამუშაო ადგილების არარსებობა და ასე შემდეგ. რასაკეთებს თქვენ ახალგაზრდებთანდებით, რასაკეთებს მუნიციპალიტეტი იმისთვის, რომ ესეთი ახალგაზრდებს ეს გადინება არ მოხდეს მუნიციპალიტეტი და მათ მინიმუმ ეხლა მაინც როცა მე-12 კლასში არიან, მე-13 კლასში არიან, სურვილი მაინც ჰქონდეთ იმისთვის, რომ უკან დაბრუნდნენ. სამომავლოდ არ ვიტრა იქნება, მაგრამ სურვილი მაინც რო გაუჩნდეს. ზოგადად გადინების პრობლემა მოსახლეობის ახალგაზრდობის დედაქალაქისკენ იცით რომ მთელ საქართველოში დგას და ეს პრობლემა საერთოა ყველასთვის. მუნიციპალიტეტი ამისთვის ყველა სათანადოპირობას ქმნის იმისაც რომ ახალგაზრდებმა თუნდაც ინიციატივა ახალგაზრდებმა გამოთქვან სურვილი დაბრუნდეს საკუთარ მუნიციპალიტეტში რაღაც საქმიანობა წარმოიწყონ. ყველა იცით რომ საჯარო სამსახურში ვერ დასაქმდება, რა თქმა უნდა ადგილები არ ეყოფათ, მაგრამ ბიზნესის მიმართულებით მუშაობთ ის რომ მაქსიმალურად შეუწყოს ბიზნესს ხელი და შექმნას სამუშაო ადგილები, გახდეს მიმზიდველი ამ ადამიანებისთვის ცხოვრება. ბიზნესი სად არის ხელშეწყობილი ხო? აი სად არის ხელშეწყობილი ბიზნესი და რას ნიშნავს ხოლმე? კონკრეტული, აი კონკრეტულად რას? აი მაგალითად, შრომელ ახალგაზრდებს, მე-12 კლასელებს, რომელიც დღეს არიან აბიტურიენტები და ჩვენთან საუბრსას ამბობენ, რომ ჩვენ უკან არ დაუბრუნდებით, აქ ვერაფერს ვერ ვიზამ, ჩვენი რეალიზაცია არ მოხდება. რას ეტყვით? რატომ უნდა დაუბრუნდეს კონკრეტული, თქვათ ესეთი, რა შეგიძლიათ კონკრეტული შეესთავაზოთ, რომ აი ამიტომ დაუბრუნდეთ? რატომ? იმიტომ უნდა დაბრუნდნენ მუნიციპალიტეტში შრომაში კონკრეტულად რომ უამრავი წინაპირობა არსებობს კიდევ ერთხელ ამ ბიზნესის განვითარებისათვის. ჩვენ როგორც მუნიციპალიტეტი, აი ჩვენი ხელშეწყობა გამოიხატება იმაში, თუ მათი ინიციატივა იქნება მაქსიმალურად დაუჭერთ ხარს რა. ბიზნესი სჭირდება ჩვენგან რა, ინფრასტრუქტურის მოწყობა. არანაირი პრობლემა არ არსებობს, თუკი ვინმე ინიციატივას გამოიჩენს და ამას გააკეთებს მაქსიმალური მხარდაჭერა იქნება ჩვენს ახალეს. ინფრასტრუქტურის მოწყობაზე ლაპარაკობთ, როდესაც ადმინისტრაციული შენობა შრომაში არის ნაგვიცავს. მოწყობა გულისხმობს კი, მაგას საკითხი
Raguitari sau se. Sacrebulos, tau numărit, dar soplis, gangebeli, gangebeli, stau numărit, gangebeli, stau numărit, zis, meori sartu, ze, șenubis, romeli, ce-i bai, tu ca să rom, esterti, zalens, argi șenuba, tels municipalități, mege unde bit infrastructuri, tu poți să remontă roama, ze, aramina, da, ops, i care felul, gata, hot, bagram, rogorți experte, vei am bome, ce-i bai, poți să rom, bit, nimușe, bit, muzeum, romeli, zacate, ilia, da, romeli, șiță, batca și țuia, magram, ari, nagaui, mi-e, ce, cazi, ce curenu și holcu, am ieșit să fac fotoreportajit, mesame sartulze, pirul sartulze, ari nagavi. Da, mi-o sartulze, zic, gangiul este armul matgeni, amas, e zahit, holona, e pirul bișit. Amas, armul matgeni, administrația, și nu bași, haos, am lagă, vedem, romeli, ce s-a zis, până în ce s-a zis, da, unor, haos, ulismul, pe se. Tauisi, Helpasidan, Nacile, Bloc, Irașir, Halageben, administrația ușelnu vas maximal. Carde, cam gheulis, aromadnelisa, administrația ușelnu vas și are computerul centrii, romelis, cum s-au luat cursuri, ai panchi, da, mi-a spus la Arihșir, acum am dat. Acum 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 sau tu zici că ai sănătate, vedem că tot lebi, os, aramgoni. Megirchetan, cargat, curienis, cargat, gaiets, nu? Și nu bătrăci ei, mă mi-a dat, îți crăt auzilebul, trebuie din amisă școală bară, auzda și sămiște atac soplis nu s-a xleobat, soplis crebale, culturi sâcten dacă aștile bizar, din cărți și a xlebi de câte cât magazat să da, da am tare administrația ușe nu viste mas, vel de vitragat să, și am să xlebi sulile viscut chit, municipal de cîte auzulat nu xeda uite mitor, ai care am artoși da, să câte xebi mușa gora belit, ca să xura uidan da, te dau la tine să câte xebi. Problema sunt agui tari, costau să telșenob. Culturii sâcten dacă aștept eu tindem gîtrat siâhle, sula moderni medrici cine cum chamu sula bi municipal gântar obispondi de dacă am găvelt noi tăt moxte aici, xod rada și tânxm barom moxte ba este dan numat globuri tuit martolo ba da apinan seps proiectis proiectis gîle bule ba stau idem bolom dinomes da axlo tuz da tietas laram de ikneva savara udot cine stare xeshikat lutos sutkot proiect arvad gîn chun municipal gântar obispondi de moxte ba am culturii sâcles reabilitație sruli. Într-o cum se nașe talbate cu scoana unicaluri și nu bară. Unicaluri și nu bară, omul să-ți martel că dar ce ne cer de bătaie. Au psile blat, mă așa că te crezi că ușa au zdaie, și cineva, bun, ne-a halgat de bătaie, se tepte că avem siahle. I că se vede. Se cuistrea, da. Sport este. Schiasa chiar obișnuit mai târziu, spăl și mai arnici nesrub matzalian, matzalian unde tiroi, jos pe urtis galat, urtis trebuie, bine că am azi ipicrot, îmi tare mai târziu. Pe urtis galat, pe urtis mai târziu, obișnuit mușa, obișnuit cu ei. Etat de tici, romari, etat de tii administrație uli, teuli, să dați guris maștavi, talbat năxodit cu ei, mă cum des pariga obișnuit. Pariga obișnuit, e. Ești arul, merom năxes, orieta să metas, mă tuton gau nebuli, bine că vede, pariga obișnuit, așa tot. Tvite da finanțează mușa, da, trebuie să cumpere ce ni cultură și da sport. Cum trebuie să naționalizăm? Să cumpere să finanțeze imediat. Har sucert vala nai. Ahal gaz da bicep somos talent. Ida dorisi ahalegu. Dorisi ahalegu ekneva. Ahal gaz dul de sportul e cu tvite. Drept bugetul se canchilul sport se sajeru canchilul se stai trebuie ce ni. Alas idee bigua cat. Cum ahal gaz de tangu ekneva. Şe xodra rom. Mati idee bii mati. Mosazreve biga uitualist cine atte. Galco el tanxa gamopot. Timi se atestrom ahal gaz dul de cat inițiative bii da. Pinește stau idem bolum de șelele vești proiecte, bine, da, pinește bine, tăți moște, să halga de zile. Talian, cargi bolă și echitorat mea mea, ne pa arisi, srom, iti tutorial, mșrom, și irgoeva, canoni, daica, s-a zis că de obtau șehre s-a adgilev și s-a apcat simbolica. Toasa cine o adgilzea. Am și așa că cu toată informația. S-a apcat simbolica, s-a rămas gulis cu tanks. Tanks ara, n-am gals de uros. Care are administrația ușenă bază de auțiul? Are marta ușenă bază, are marta pe urat gâză și cu da, are țari canonist dar goeva, albati ca ușenă. Are Miha Cora goeli din colbe o nobis tau ușenă. Miha Cora goeli din gaki, te-am gândit cu un canon s-ar goeli.
შევეცდებით რომ გამოვასწოროთ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვოთ. მე ახალგაზრდებს მაინც მოუწოდებ კიდევ ერთხელ რომ იყვნენ აქტიურები, იყვნენ ინიციატივებიანები. ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად ახლოს იყვნენ ჩვენთან, ჩვენ ყველა პირობას უქმნით ამისთვის და მზად ვართ მათთან თანამშრომლობისას. ისინი მზად არიან თუკი პირობებს შეუკვნით. ჩვენ აუცილებლად მივალთ მათთან და ყველა ადმინისტრაციულ ერთეულში გვექნება შეხვედრები და აზრების გასვლა. ძალიან კარგი, იმედია რომ კანონს ამერიდან მაინც აღარ დაარღვევთ. ეს იყო გიორგი ხურჯუმელიძე, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე. დაგვალდეთ მესამე ბლოკში დებატებით სტუმრებთან ერთად დაგვრუნდებით. ჩვენ ისევ ეთერში ვართ, ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დეპუტატები, ბატონი დიმა კორღელიძე, ქართულ ოცნებას წარმოადგენს, ის რა საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეა და ბატონი მიხეილ გოგოტიშვილი, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენს, ის იყო საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩვენ საუბრობთ ყველა იმ თემაზე, რაც ოზურგეთს აწუხებს და მე დავიწყოთ ბატონ დიმა თქვენით. ძალიან ხშირად ნაციონალურ მოძრაობა გდებთ ბრალს იმაში, რომ თქვენ მუშაობა შეაჩერეთ, რომ ქართული ოცნება არ მუშაობს. ჩვენ შეხვედრებზე, რომელსაც ყოველ კვირაში მართავთ, იკვეთება, რომ პრობლემები, რაც აწუხებთ, არა მარტო ახალგაზრდებსაც, გზა, გაზი, წყალი. რა ხდება, შეგიძლიათ გვითხრათ კონკრეტულად, რას აკეთებს ქართული ოცნების ხელისუფლება? მიმდინარე უსამუშაოები, არ სრულებ თუ არა წინას არჩევნო დაპირებს, იმიტომ რომ ახალგაზრდებმა გვითხრეს კიდევაც რომაში ყოფნის დროს, რომ ქართულმა ოცნებამ რომ დაპირებები შეასრულოს, მეტი არაფერი არ გვინდა. რას ხდება დაპირებებთან დაკავშირებით? სამი წელი გავიდა. მოგესალმებით. მადლობა მე და გაგიხადოთ მოწვევისათვის. რაც შეეხება ჩვენ დაპირებებს, მე მაგალითად შემიძლია გითხრათ თამამად და ღიად, რომ ჩვენ ერთი წელია ზუსტად გულისხმობ ადგილობრივ ხელისუფლებასაც მოსული ვართ ხელისუფლებაში და ჩვენი პირველი დანაპირები იყო ის, რომ ჩვენ გავზიარებდით ადამიანებს ხელისუფლებას და ვერავინ ვერ გვეტყვის, და მე ბატონი მიხეილის აბაც დამეთანხმა, რომ ჩვენი მუშაობა არის სრულად გამჭვირვალე, არაფერი არავის თან დასამალი არ გვაქვს და ვცდილობთ, რომ ყველა პროცესში ჩვენი ამომრჩეველი, ჩვენი მოქალაქეები გავხადოთ თანამონაწილე ყველა პროცესში. ახლა შეხება იმ პრობლემებს, რომელიც თქვენ მართლაც გეთანხმებით, ძალიან ძნელია 21 საუკუნეში უზოობაზე, უწყლობაზე და უგაზობაზე გვიწევს საუბარი, მაგრამ სამწუხაროდ იყოს ძალიან ცუდი მემკვიდრეობა წინა ხელისუფლების, შეიძლება წინა ხელისუფლებასაც ჰქონდა ცუდი მემკვიდრეობა, არც მაგას არ უარყოფ, მაგრამ 9 წლიანი მონაკვეთმა და გვანჩვენ აბდივარ სოფლებში და ვერანაირად არანაირად არ იგრძნობა, რომ იქ ოდესმე ხელისუფლება იყო ნამყოფი, იმიტომ რომ ძალიან გაუსწრებს ის მდგომარეობა ძალიან ბევრ სოფელში. ამიტომ ჩვენ მიზნად დავისახეთ, რომ ბიუჯეტის დაგეგმარებისთვის პრიორიტეტი იყოს ინფრასტრუქტურა და ზუსტად 2015 წლის ბიუჯეტში 14 მილიონი იქნა დახარჯული ინფრასტრუქტურის სამუშაოებისთვის. ჩვენ ძალიან ბევრ სოფელში გავაკეთეთ თანამედროვე ევროპული სტილის გზები და ჩვენი ორიენტირი არის ზუსტად ხარის გზა, რომ ეს გზები უსა გაკეთდება ერთხელ და სამუდამოდ, მეორეჯერ და მესამეჯერ გასაკეთებელი არ იყოს. ახლა რაც შეეხება, მე მინდა კიდევ ერთხელ ჩვენს მოსახლეობას გამომართო, რომ არის ჩვენ ადამიანები, რადგან ვართ წარმოადგენთ ხელისუფლებას, კითხავენ გაზსაც ჩვენ, მაგრამ სამწუხაროდ ერთრამე მინდა ვთქვა, რომ გაზიფიცირება მუნიციპალიტეტის პრეროგატივა და ფუნქცია არ არის, იმიტომ რომ ამას თქვენ მოიხსენებათ, კერძო კომპანია აკეთებს. ჩვენ ვიცით, რომ ნაკისი ვალდებულება აქვს კომპანიას, 2017 წლამდე არც ერთი ოჯახი არ უნდა იყოს გაზიფიცირების გარეშე, ხოლო ჩვენ თავრობის ფუნქცია არის, რომ აი ამ კომპანიას, რომელმაც მთავრობასთან დადგა შეკრულება, კიდევ ერთხელ შევასანოთ, რომ მან მართლაც 2017 წლის პირველი ამბრის მდგომარეობით არც ერთი სოფელი არ უნდა დატოვოს, არც ერთი ოჯახი არ უნდა დატოვოს გასაგარეშე. ხო, ცოტა უნდა კითხოთ. 9 წლიანმა მონაკვეთმა აჩვენა ახსენეთ, 3 წლიანმა მონაკვეთმა რა აჩვენა? ჯიბეზე იგრძნო მოსახლეობამ თუ თქვენ ყოფილი პრემიერის ნაცვალს მსგავსად ფიქრობთ, რომ ეს იყო წამოწდენა? მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ მოსახლეობამ ბევრი რამე ნატო იგრძნო. პირველ რიგში ყველაზე ღირებული რაც არის, ჩვენ მოსახლეობამ ერთ რამე იგრძნო, რომ ის არის თავისუფალი. და დღეს თქვენ როგორც ვძანებთ, ადამიანები დაუმალავად ღიად ითხოვენ იმას, რაც მათი უფლება არის. არანაირი შიში ადამიანებს არ აქვს იმით, რომ ღიად დააფიქსირონ თავიანთი განსხვავებული პოზიცია, რაც არა მოწოდ. ყველაზე ძვირფასი მე თუ მკითხავთ არის ეს. დღეს ადამიანებს, მათ შორის რაც საჯარო მოხელეებს, არანაირი შიში არ აქვთ ხელისუფლების საწინააღმდეგო პოზიცია დააფიქსირონ. მე ვთვლი, რომ თქვენ მაგალითად რა სიტყვით ბიზნევანშვიც იმ განცხადებაზე, რომელიც გურიანოსთან გააკეთა, მესამე წელი და პრემიერი ყოფილი პრემიერი შეცდა. ახლა რაც შეეხება ბატონი ბიზნევანშვილს, ჩვენ ბატონი ბიზნევანშვილს
მის მიმართ ყველა ქართველი მადლიერი უნდა იყოს და მე როგორც ერთი მოქალაქე მადლიერი ვარ ადამიანს იმით რომ ძალიან ბევრი რამე გააკეთა ადამიანმა ხოლო რაც შეეხება მის ნათქვამს მე ვთვლი რომ როდის იგრძნობს ადამიანის ჯიბეზე რომ ეკონომიკა მიდის სწორად პირველ რიგში ეკონომიკის ბარომეტრი ქავთანატო არის რომ დღეს ჩვენთან როგორც არასდროს ისე თავისუფალია ბიზნესი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის რომ განვითარდეს ბიზნესი თავრობის მთავარი ფუნქცია არის ბიზნეს თავამ უნდა შეეშვას თავიდან ბოლომდე. მე აუცილებლად კითხოთ მე რა. დაუცილებლად ჩვენი მიღწევა ეს არის, რომ დღეს არცეთ ბიზნესმენს, არცეთ ბიზნეს იმისში არა აქვს, რომ მას წაართმევენ ძალით ბიზნესზე, ბიზნესმენს სხვას, თავრობასთან დაახლოებით პირს. თქვენ მე ვერ დამსახელებთ ერთ წართმეულ ბიზნესს ამ სამწუხაროს განმავლობაში. აი ეს არის საწინდარი ბიზნესის განვითარებისას. ერთი რამ უნდა რეგულირდეს ყოველ ბიზნესს, ბაზარი და საბაზრო ჟურნალისტურ გამოძიებას გამოაქვეყნებს და აუცილებლად გაიგებთ ვის და რატომ წაართვეს ბიზნესი. მე მინდა ბატონ მიხეილს კითხავ რა იგრძნო მოსახლეობა თქვენ როგორ ფიქრობთ? პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. და რა ვიცი ჩვენ არაერთჯერ გვისაუბრია ქალბატონ ნატო ბატონ დიმასთან ერთად ჩვენ მქონია დებატები. თუმცა რა იცი ჩვენ და სამწუხაროდ ისეთ ლამაზ ფერებში არ დარჩა ამ ქართული ოცნებების ასრულება, როგორცაც პირდებოდა ჩვენს მოსახლეობას დღევანდელი ხელისუფლება. შეიძლება ეთქვას პირიქით ძალიან ბევრ რამეში შეჩერდა ტემპი. ბატონმა დიმიტრიმ წეღამძანა რომ 2017 წელს დასრულდება სოკარის მიერ ოზურგეთის რაიონის სოფლების გაზიფიცირება, თუმცა ეს ჩვენ მე შემიძლია გრაფიკი გაჩვენოთ რომ 2014 წელს უნდა დასრულებულიყო ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში და ასევე ენერგომომსახურება ჩვენ ვიცით რომ უნდა დასრულებულიყო 2014 წლის დასაწყისში სოფლების გამრიცხველიანება, რომელიც დღეს 6 თუ 7 სოფელი დღესაც კი არის ისევ კომუნალურ მრიცხველებზე. ასევე რა ვიცი მე არ მინდა მანდამაიც ბატონ დიმას ნათქვამებზე გავაკეთო აპელირება, თუმცა აი ისიც ბატონო დიმიტრი მოგეხსენებათ რომ თავისუფლება ეგზნო ადამიანებმა ჩვენ რამოდენიმე დღის წინ ვიგრძენით ჩვენს ოფისს დაესხენ მოქალაქეთა რაღაცა ჯგუფი რომელიც ამბობდნენ რომ მარტო ქართული ოცნებისო წევრებიო მაგრამ არ ამგონი რომ ეს ადამიანები არც არ მინახია ისინი წევრები ყოფილიყვნენ და ეს სამწუხაროდისა ხალხ ბატონო ნატო რომ ამას ქონდა მასიური ხასიათი აი მე ვფიქრობ რომ ეს არის ერდროულად მოხდა ეს არის ძალიან დაბალი დონის გამოხატულება ვინაიდან ის ადამიანები რომლებიც აკეთებდნენ გარკვეული ტიპის დანაშაულს დღესაც ვამბობთ და ჩვენ მე მაშინაც ვამბობდი რომ ეს მოხდა ხელისუფლების ცვლილება დაისაჯონ მანახონ დაჟილები ეს ადამიანები ვინც შეგნებულად ციხეებში ჯარში თუ სხვადასხვა სტრუქტურებში აკეთებდნენ დანაშაულს რის გამოც მოხდა ნაციონალური მოძრაობის ხალხისათვის შეძულება და შედეგად მივიღეთ ის რომ დღეს მე როგორც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ვარ ოპოზიციაში მე ხო ვთქვი რომ აი ზუსტად ამაზე მაქვს მართლა ესე ფიქრობთ რომ მხოლოდ ეგ იყო გადამწყვეტი მოსახლეობისთვის ერთ-ერთი გადამწყვეტი მომენტი იყო ის ზუსტად ის ციხის კადრები რომელიც გამოვიდა არჩევნებამდე რამოდენიმე დღით ადრე და ასევე რა თქმა უნდა მე ვახსენე ჯარი და სხვადასხვა სტრუქტურები სადაც ხდებოდა გარკვეული თუნდაც ბიზნესი სადაც ხდებოდა რაღაც გარკვეული გადაცდომები რის გამოც გეთანხმები ხალხ ბატონო რის გამოც მოხდა ის რომ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს გარკვეულმა მოცემულმა დანაშაულებებმა გამოიწვია ის რომ ნაციონალური მოძრაობისადმი გაჩნდა გარკვეული უნდობლობა მოსახლეობაში რის გამოც ქართული ოცნება მოვიდა საკმაოდ კარგი დაპირებებით თუმცა მინდა კიდევ ერთხელ გავაჟღერო რომ აი ეს ტემპი შემცირდა რომ აი ბატონ დიმიტრი მე ახლა ვიც რომ ვთქვათ რა გაკეთდა ქართული ოცნების სამწლიანი პერიოდის დროს რომელიც არ გაკეთდებოდა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში თუნდაც ოზურგეთის დონეზე მინდა თქვენ მითხრა და მე მე გეტყვით თქვათ რა ჩვენ რო ხელისუფლებაში ყოფილიყავით რა გაკეთდებოდა კი ბატონ პირველ რიგში მინდა შეგახსენო ბატონო მიხეილ რომ ძალიან ცუდია რომ მახსოვრობა გალატოთ, რაც შეეხება სოკართან დაკავშირებით, ეს თქვენი თავრობის დროს გაფორმდა რომ თქვენ აიღეთ ვალდებულება, თქვენ გაუფორმეთ ხელშეკრულება 2017-მდე რომ უნდა დაემთავრება გაზიფიცირება სოკარს და ერთად შეგახსენოთ თქვენს მართლობაში სოკარის. მე არ მინდა სიტყვა შეგაწყვეტი, ოღონდ მინდა გითხრათ, ჩვენ დროს გაუფორმდა 2015 წლამდე, მე თქვენი მოსვლის პერიოდში როდესაც მოხდა გაზის ფასის გაიაფება, ბატონ დიმიტრი ბოდიში მინდა მოგიხადოთ, გაზის ფასის გაიაფება როცა მოხდა, აი მაშინ მოხდა ამ ვადების გადაწევა. ზუსტად და შემდეგ
შემდეგ შედეგად ხედავთ ის რომ ჩვენ ვანახოთ საზოგადოებას რომ ჩვენ ვართ პოლიტიკოსები და თქვენს დავაცალოთ ალბათ. კი ბატონო. ბოდიში მოიხადეთ. რომ უკეთესად გამოთქვამთ თქვენს და მე პოზიციას რა ხა თუ შეჩერებას მიდგები საუბრებს, ნუ ხა მე შემიძლია რომ შეგაწყვეტიოთ საუბარი. ახლა რაც შეეხება თქვენ ერევოდით სოკარის მართლობაში, ზუსტად და თქვენმა ჩარევებმა მოხდა ის, რომ სოკარს შეეშალა ხელი ფუნქციონირებაში და მართლაც მისი ვალდებულებები ვერ შეასრულეს და შეგახსენებთ 2010 წლის არჩევნებს ადგილობრივს, იმ სოფლებში იყიდეთ ზუსტად გაზიფისრება, სადაც პრობლემები ჰქონდათ და ერთ-ერთი ამის ჩემი სოფელი ამის მაგალითი. თქვენ ამ კომპანიებს ავალდებულებდით, გზას იმ სოფლებში იყიდეთ, სადაც შეიძლება სავარძო არჩევნები წაგეგოთ და იქ მიყავდათ ტექნიკა, ამიტომ თქვენ ერევოდით კერძო ბიზნესში თავიდან მომდე და პოლიტიზირებულს ჩვენ ქიან დღეს შეწდა სოკარის ჩარევაში. სოკარს აქვს არის დამოუკიდებელი კომპანია, პატივს ცენ ჩვენ ინვესტორს და არანაირად არ ვერევით მის მართლობაში. ამ კომპანიამ წარმოადგინა გრაფიკი, თუ იმე დაჯარიმდება, მას შეუძლია ეს გაასაჩიროს თავისუფალ სამართლოში. თქვენ განსხვავებით თავისუფალ სამართლოში, ჩვენ მივახციეთ ამას. თუ იმედი დაჯარიმდება, უნდა დაჯარიმდეს თვამის დაზანაშაული. არა, არც უნდა მქონდეს ხა სოკარი თუ დაჯარიმდა. ალბათ თუ სოკარი არ ეთანხმება ჯარიმას, შეუძლია გაასაჩიროს სამართლოში. კიდე თუ გეუბნებით, თქვენ განსხვავებით ჩვენ სამართლო არის თავისუფალი და შეუძლია რომ იქ მოიგოს ეს პროცესი თუ მართალი არის. ახლა რა შეიძლება რა გაკეთდა, ბატონო მიხეილ? ჩვენ სამართლობაში გაკეთდა ის, რომ პირველ რიგში დღეს ადამიანებს არანაირი იმის შიში არ აქვთ, რომ ავად რო გახდებიან საავადმყოფოში ვერ მივლენ და ვერ ოპერაციას ვერ გაიგეთებენ. ჩვენს სოციალურ დაუცველებს და კლიენტ მოსახლეობას იმის შიში არ აქვთ, რომ ბავშვებს ვერ უყიდიან სასწავლო წიგნებს. ის რომ პენსია გაიზარდა, მას ვერ თქვენ უარყოფთ, შეიძლება არ არის საკმარისად გაზრდილი, შეიძლება სამომხმარებლო კანცას სტოლი არ არის და უნდა იყოს აუცილებლად, მაგრამ თქვენ მოიხსენებათ, ჩვენ ეკონომიკა ჯერჯერობით მეც არ შეუძლია. რაც არის, ყოველთვის ჩვენ ეცადეთ, ორჯერ გავზარდეთ პენსია, შეიძლება არ არის საკმარისი, ჩვენ ახლაც ვაღიარებთ, რომ არ არის საკმარისი, მაგრამ ცდელობა არის, რომ პენსია გაიზარდოს, მომავალშიც გაიზარდება, აუცილებლად, თორსა კი ეკონომიკა გამოსწორდება. ეკონომიკას ერთი რამე გამოასწორებს მხოლოდ. ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა შევეშვათ ბიზნესში ჩარევებისაგან. უნდა მივცეთ ყველა ადამიანს თავისი ნიჭის, თავისი უნარის მიხედვით აწარმოოს საქმიანობა და მაშინ თავისუფალი ადგილებიც იქნება და მეცაც გეტყვით. ჩვენ თავარი ფუნქცია არის ბიზნეს ხელი უნდა შეუწყოთ. რა არის ეს და როგორ უნდა შეუწყოთ ხელი? ისე რომ ბიზნესი ჩავერ, არა პირიქით. სადაც ბიზნესი აღმოცენდება, იქ ინფრასტრუქტურა უნდა მოაწყოთ. ეს არის პირდაპირ დანიშნულება მუნიციპალიტეტის ადგილობრივი ხელისუფლების. შეგვიძლია ვიფიქრო და მაქვს იდეა, პრილად ექსკლუზივი მინდა თქვა აქ თქვენს ეთერში, რომ მე მაქვს იდეა, რომ გავსცეთ სესხები მუნიციპალიტეტიდანს. შეიძლება ძალიან მიზერული, მაგრამ მაინც გავსცეთ და სწორედ გავსცეთ იმ ბიზნესზე, რომელიც არის სტარტაპი, დამწყებ ბიზნესზე, აქ შეიძლება ვითანამშრომლოთ ბანკთანაც, აქედან გამომდინარე, რომ უნდა შევქმნათ, შეიძლება ბევრი სამუშაო ადგილი შევქმნათ. წეგან არის პრობლემა, რომ როგორ უნდა დაბრუნდნენ, აქედან წასული, აი ასე უნდა დაბრუნდნენ. ჩვენ ადამიანებს უნდა შევთავაზოთ, რომ თუ აქ აქვს იდეა, შეგიძლია საქმის აკეთება, წარმოადგენს შენი იდეა და ყველა უნდა მიცეთ საშუალება რომ დაიწყოს ბიზნესი. სხვანაირად სამუშაო ადგილი არ შეიქმნება. თქვენ განსხვავებით ჩვენ დასაქმების სამინისტროებს არ ვქნით. დასაქმების სამინისტროებს ბიზნესი არ იქნება და სამუშაო ადგილები არ იქნება. ეს იყო თავიდან ბოლომდე ბლეფი, რომ თურმე დასაქმების სამინისტროს შეუძლია შექმნას სამუშაო ადგილი. არა, ჩემაკარგებო. სამუშაო ადგილს მხოლოდ ქნის თავისუფალი ბიზნესი. და კიდევ ერთხელ ვამბობ ხომ აღლა. მე პირველ მიღწევად ქართული ოცნებებს გონია ის, რომ დღეს ბიზნესი არის თავისუფალი. კონკრეტულად მე ვერანაირ დამაჯერებს, რომ დღეს რაიმე ფორმით ბიზნესი არის ეწოლა ხელისუფლების მხრიდან. არამძანას მე ამას ვერ დავიჯერებ. თუ ამას მე დამაჯერებს, ღია თამად ვიტყვი ამას, რომ ეს არამძანას არ შეიძლება თუ ვინმე რაიმე ფორმით ეწოლას აკონცილოს ბიზნესი. ასე რომ ძალიან ბევრი შემიძლია ვილაპარაკო რა გაკეთდა უფრო მეტი, ვიდრე თქვენ გააკეთეთ შემომიშა და იმასაც შეგახსენებთ. თქვენ 9 წელი ყავთ ხელისუფლებაში და ჩვენ 3 წელში იმაზე მეტი მოახერხეთ, რაც თქვენ 9 წელში მოახერხეთ შემოკარგოთ. ამას ადამიანები ძალიან მალე ამაზე პასუხს გაგცემენ 2016 წლის არჩევნებში. თუ არ გვენდობიან NDI-ის კვლევები, რომელიც ახლა გამეკითხა, ახლა 13-15 გააკეთეთ. აი ზუსტად ამ NDI-ის კვლევებით NDI-ის კვლევებით გავისმოთ, კაბოდონატო, თქვენ ზანგად გემახსოვებთ 2012 წლის NDI-ის კვლევები. მაგ თქვენს რომ ნაციონალური მოძრობა იმ 80% იმარჯვებს. თუმცა გურენიუსმა ალტერნატიული გამოკითხვა ჩაატარა და მოსახლეობა გამოკითხა, მათ შორის ლურგეთშიც, როგორიც სანჩხუთში, რას ფიქრობენ NDI-ის კვლევებზე და ძალიან ბევრ ადამიანს არ დაუფარავს რომ მას არ მოსწონს ქართული ოცნება. მე ეს ნაციონალური მოძრობა. მე ესეც მახარებს.
Kapodan tu, este smâcare, sună ademenele. Ademenele ghiat, ghiat, când te-ai neteșit, ghiat, asta e armut, este aia smâcare, este asta unde ai fost. Mă etramesc, mă, etic Elia, Alcuriuvar, Sakrebuloșilom, Talian Tot, Kacie, Toponireva. Ose Helsupleba, Arcteba, Oponireva, Helsupleba, Dundeba, și Elia, Bevșe, Sunim, Daușo. Opoziții, Tavari, Punția, Kaucios, Hia, Oponireva, da, și Elia, Beuridia, Beuriși, Nișunebi. Ice, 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 Sameci ar trebui să facă calba, ori să-ți tot chemezi să faci ceva. Sacarul este meu, ori da, ce ori da, e ca... Zalian cargie. Endobian tu, ar endobian, cartuli, halki, ise cartuli ocnevas. Nu, Mihai, cartuli ocnevas, amis mod chonidu, dar spirulishem. Ares, chuen, atchuen, gazetchit, zamodeni, mergi, da, etc. Doza, chuen, oponire, basvaket, magaita, me, chuen, datun, javana, etc. Da, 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 cartuli, omitski, gamoguit, haden, konda, ja, mislim, chuen, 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 Ara asa, cum arăs nimic, dar omul zalian beulea, dar ucem hmauri, cleba. Zalian martiva, dima, med, când am avut idei spate, ucem mi-a dat, ahlat, mi-a dat, da, strun, tu mi-a dat, ce e nazis, gamou, hata, tu ce e hmauri. Rom, ez mi-aș cum arăs, gace, din zragața, idichi, tu ca tesia, tu, saria zrida, saria oponire, baie kneba, ez kneba, ca celebi, tu ca tes, med, e ram, tu e, rom, ez egi. Tu mi-a dat, bazar, Mihail, ați mohta. Am gândit, băi, îmi se înandrie, ahlat, s-a trăit, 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 bine, datorul amazei sau barida, mohta amazei zustat. Salian, mi-a ასე energeticași pasis dați eu am rodit să-ți mai uite cartul de osneva Helsuleva și Mohtaram de nimeni tetri pasis dați eu energeticași și am de i se viață eu am Mohtaru magazia Harma cum i-a fost sau bare, dar amit om Mohta, cam riscul ne-a nebișem să se cereba. Tore, drez, cam riscul ne-a nebișem să se cereba. Tore, drez, cam riscul ne-a nebișem să se cereba. Tore, drez, cam riscul ne-a nebișem să se cereba. Tore, drez, cam riscul ne-a nebișem să se cereba. Tore, drez, cam riscul ne-a nebișem să se cereba. Tore, drez, cam riscul ne-a nebișem să Ai amas, vergea, gata, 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 gata,
Ai tkven, romeli samtqobebi moatesri. Samtqobebi. Romeli moatesri ge tkven. Dima, kai akha nu magazin. Ara, ho izat aversi aris ke. Aversi tkven moatesri ge. Zalyan tkhot vibralert, aversi tkven moatesri gebulat ra. Dima, kai akha me ar meida gadmovide ragas sheurazmobis, magram es kho moatsob. Ai ager aris tkvenis surati aris municipal samtqob randgomareobashi. Ba tsaba kho bevidet ozurgetchi. Municipal samtqob randgomareobashi. Municipal samtqob. E mai tkhot moatesri gebulat. Ya kwe gaqtve, mara me ras. Ai ra. Ar moatesri da samtqobo. Tkhan moatesri gebes is. Bijo rasqvia. Rugor? Nu, acum magi, acum scuat, acum magi scuat, hai, magi, dima. Salian tot, Mihail. Dima, acum ce am făcut? Business sau urmă să găgete să mă business dau ibrale. Business, când a helșet cu, vădem, mi-tu găgete. Când dros, am răspuns găgete, și avand nazi dros, mai știi? Când dros, dator găgete, și avand nazi dros, dator găgete. Business, business, cratas, roasit, business, artemeuli, sardapeșii, vădunu Mihail. Să helșet cu, vădem. Mere dau brunet. Rătul ar dau, amitom a xalat, cum a comunicat procesul, dar brunea. Rătul, ai să atuva tu, cu adunări rătul, dar brunea. Dar am zis că ceva e pere, să cuțit. Arăperi asta dar ați, arți meul dima, armi de acolo, cum? Când au dus sult scuat temaze romelți, arți cum e nozurget să atingi, dar cum? Cuat concretul, concretul. Rustavi uria, tu cunii magaliti, dar sus ați business arți ceva. Ai axat câtul osul masum a brăt, rustavi urși. Când știți ceva, tu trami germe să cuțit, da? Dimitri, ehla, nu mi-aș mine, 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 ხელისუფლების ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს ძალიან ბევრი ადამიანმა, რომელსაც მე უწოდებ ქვეყნის და სამშობლოს მოღალატეს, რომლებიც არიან კაგებეშნიკები, ბჭყალებში მინდა თქვა, კრემლის და არა ჩვენი ქვეყნის უშიშროებას, არამედ კრემლის უშიშროების განმითითებული გამო აკეთებდნენ იმ დანაშაულებს, რომელსაც აგენტები მერაბიშვილი და დეიშვილი კრემლის აგენტები. კრემლის აგენტი იყო ხაჩალიანი, რომელიც გამოუშვით თქვენ. აი მერაბიშვილი და დეიშვილი მინ იყო? Nu s-a gândit bine, oh. Mă gândeam că Hachaliani, romeni, sunt cei doi, dacă au avut un moment să se lahual, șelul este de bombia, apetcos, rom, dres, cei doi, cuvecana, romeni, europeni, s-a gândit, ministru, bispericii, auți nebam, gada, la rusul, auți nebis, rusul, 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 Cartul poliția, bizina, bizina, s-a rezahista. Tu când rus poliția, mișa mișa se zahoda. Am zis, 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 am იყო ოზურგეთის მთავარი პროკურორი, რომლის დროსაც უამრავი მკიცებულები და ადამიანების კონკრეტული ჩვენებები დიათ. რომლის დროსაც ხდებოდა მიწების, საკუთრების წართმევა, ერთ დღეში პროკურატურაში დაიწერა 83 განცხადება და დათმო ადამიანმა ქონება. რა იკავშირის ყოფილი შენობები ყველა გადაეცა სახელმწიფოს. Sadzisis, procurori, ikneb tkven. Romel gvarzim, romel procurorze meune, mitkhali. Romel 2005-dan 2010 tslande iqo Ozurgetis mtavari procurori, romlis drosats guriashi iqven ofitsiot aghiarebuli politpatrulebi, romlis drosats katmis budebshi va avtomatis mchidebs poulobs. Zalyan kargi tkva, zalyan kargi tkva kolmato. Akha etsia me minda kitkhla. Ila Jalaqanias gulis khom. Mesmis, mesmis, vitsis as gulismob. Zalyan kargi kitkhva aris da mem magalitat ai tkveniam. Tkveni am kitqis mere patoni Ilia Jalaganias tu sakhmtsipoebrivat azronis albat am kitqos upasikhi unda gases man pirvel ligshi da me da da me minda etsame kitkhrat martali adamianebs echkarebat samartlianobis aghdgena albat da es gantsda aris bunebrivi magram erti rame aris chven miwaxsiet ert rames rom sasamartlo gadavida შედიბრიტობის პრინციპზე მოსამართლეს ხუთი ფუნქცია არის კი არა პროკურორის დავალებებს შეასრულოს არა მან უნდა ის უნდა იყოს მსაჯული ადვოკატსა და პროკურორს შორის და თუ ადვოკატი თუ გინდა დამნაშავეს ადვოკატი აჯობებს პროკურორს შეიძლება სასამართლო ბატონო დიმა
ძიებაც არ დაწყებ ამ საქმეებზე, მიუხედავად იმისა, რომ მედიაში გამოქვეყნდეს, არ არის მარტო ბეჭდური, კოდ რაღაც ინტერვიუები ვინმეს ეჭვირო შეყვარს, ეს არის უამრავი ვიდეო მასალა, რომელიც გურიანიუსის ვებგვერდზე დევს წლებია. და ეს ადამიანი დღეს არის დასავლეთ საქართველოს მთავარი პროკურორი, ადამიანი, რომელთანაც განცხადება, რომ დაწეროს ამან მასთან მიდის განსახილველად. თქვენ თუ კი იმას ამბობთ, რომ მაშინ ვინც აშავებდა, უნდა დავაკავოთ, დაისაჯოს და ასე შემდეგ სახლში წავდეს, თქვენმა ხელისუფლება, მე ეს კონკრეტულად ვიგულისხმოთ, რომ ზურგეთის პროკურატურაში შეგიძლიათ მსგავსი ადამიანები ნახოთ, რომდესაც ჩაბარებული ადამიანები, ჩაბარებული ადამიანი ოლეგ მესხიძის საქმე ჩვენი მკითხველისთვის კარგად ცნობილია, დახვრიტეს. ხელება წაული ადამიანი და ეს საქმე პროკურორმა, რომელმაც ჭალშევიტყვი გააკრავა, დღეს თქვენთან თანამდებობაზე მუშაობს. ნუ ქვია, კაბადონატო, მე მგონი რომ ძალიან ძიმე ბრალდებაა თქვენი მხრიდან ადამიანების მიმართ. ეს არის ძიმე მხრიდან ბრალდება, ეს არის კონკრეტული ადამიანი. მე ვთვლი რომ ჩვენებები, კონკრეტული ადამიანების მონახული, მე ვისურვებდი, ეს არის ვიდეო ფაილი. მე ვისურვებდი, აი ამ განცხადებიდან კი საკმარისი არის, რომ სამართლდამცავი დაინტერესდნენ ამ ფაქტი, არა, მე დარწმუნებული ვარ, რომ დაინტერესდებიან კიდევაც ამ ფაქტით, მე ხა არ შემიძლია ამ კითხვაზე პასუხი გაგცეთ, იმიტომ რომ მე არ ვარ პროკურორი. ივლისში ეს ამ თემაზე ზუსტად ვისაუბრეთ ყოფილ პრემიერთან, ბიძინა ივანიშვილთან, მაშინ ბატონო ბიძინა თქვა, რომ მედია პროკურატურა ამ კითხვას პასუხს გასცემს და რამდენიმე თვე გავიდა და ივანიშვილის მიერ დასმულ შეკითხვასაც არ გასცა პასუხი, შესაბამისად არც გვაქვს მოლოდინი რომ ჩვენსაც დასმულს, მაგრამ არის ათეულობით ადამიანი, რომელიც დღეს სამართალს ითხოვს, თქვენ ხელისუფლებას თხოვს და შედეგი არაფერი არ არის, იმიტომ რომ ეს ადამიანი ვისგანაც ითხოვენ, ვის დაჯასაც ითხოვენ და ვის მიმართაც კონკრეტული ბრალდებები აქვს. კაბადონატო, მაგალ თანამდებობაზე ყავთ დანიშნული. კაბადონატო, მე სამე მინდა თქვა, როგორც მოქალაქე რას ვისურვებდი. პირველ რიგში თქვენ პირადად ილია ჯალღანია რომ თანამდებობაზე ძალიან მოკლედავს, მოგწონთ? არა, მე თქვენი რასაც ახლა ბძანებთ, თუ ეს რეალობა, არა არა, ეს თუ არა არა, წაკითხული მაქვს ბევრი რამე, ბევრი რამე სწვენია კიდევ, მაგრამ მას წესებულება ჭირდება. ვიდეო კადრები, კონკრეტული ადამიანის ჩვენებები გინახავთ? მინახავს, კი ბატონო. მაგრამ რაში, ანუ რაში გეპარებათ? არა არა, მე ეჭვი, არა ეჭვი, არა, ცოტა კონკრეტული მტკიცებულებები იყო. ჩაბარების დოკუმენტები, ხუთი ლარი იქ გადაახტევინეს ადამიანებს. ჩაბარების დოკუმენტები, ბახმარო საქმე. ერთღამეში რო 80 ნაციონალურ ძრავამ გააკეთა, ნადროს ხდებოდა ეგ ყველაფერი, ამას ვერავინ ვერ უარყოფს. უამრავ მაშინ მართლაც მოხდა, რომ 10 პოლიციელი სამსახურიდან მოჩვენებით გაუშვეს. მაგრამ მე ქართულოცნობა ეს ადამიანები დააბრუნა. ნატო, ძალიან რთული პროცესია, საერთოდ მტკიცებულების მოპოვებაც და ძალიან რთული პროცესია, როცა სასამართლო არსებობს კონკრეტული მტკიცებულები, კონკრეტული ადამიანების ჩვენებები, მათ მიერ დაწერილი განცხადებები, ამას უცხოს ერთი რიცხვი აწერი ამას. მე ყოველ შემთხვევაში ერთ სამეს ვისურვებდი, რომ თანამდებობებზე, განსაკუთრებით პროკურატურაში დასაქმებული იყვნენ პროფესიონალები. გასაღები ჩემი აზრით არის ადამიანების პროფესიონალიზმში. თუ ადვოკატი ჯობნის პროკურორს, მოსამართლემ რა თქმა უნდა შეიძლება ადვოკატმა ისე აჯობოს კვალიფიკაციაში პროკურორს, რომ შეიძლება ადვოკატი შეიძლება ცდილობს, რომ დამნაშავე წინ გაამართლოს, რომ ისე ფუნქციაა ეს, მაგრამ მეთრამეში მაინც ვარ გახარებული და რაში, რომ არანაირად არ უნდა იყოს პროკურატურის მხრიდან საწყო სასამართლოს. როგორც ასე იყო. თქვენიცით, მე თქვენიცით რას ვაბრალებ, როცა ვერ გყავს ძლიერი პროკურორები, ისე რას ვაბრალებ. ნაციონალური მოძრაობის დროს პროკურორები სასამართლოზე შეწოლა გააზარმაცა, იმიტომ რომ ისი მათი წაგანებული ბრალდება ყოველთვის თავდებოდა იმ შედეგით, როგორც იყო რა. ამ თემაზე საუბარს მოშო საკმარისი არ არის ვიდეო მასალები, ის ბეჭდური და ჩვენთვის ეს რამე საკმარისი, რომლებიც ჩვენ გამოვაქვეყნეთ თქვენს კოლეგას გოჩა ჭიქიას დაიკითხეთ ამის შესახებ, რომელიც ჯალაღანიას პროკურორების დროს დააკავეს. მე პირველ რიგში რადგან ჯალაღანი არის მაგალი თანამდებობის პირი, მე პირველ რიგში რას ვისურვებდი? პირველ რიგში ჯალაღანი ამ გასცეს პასუხი ამ თქვენს ბრალდებას, პირველ რიგში ამას ვისურვებდი. და თუ მისი პასუხი არ იქნება საკმარისი, მაშინ უნდა დაინტერესდნენ საგამოძიებო სტრუქტურები. ეს რამდენი ხანია უნდა დაინტერესდეს ჩვენზე, არა საუბარია უამრავი ადამიანი დგას ამის უკან. ბატონო მიხეილი, თქვენ რა სიტყვით, თქვენ დროს ხდებოდა ეს ყველა? თქვენ დროს აბარებინებდნენ მიწებს, ქონებას? თქვენი დანიშნული ადამიანები ყვენ მართალია, ქართულმოცემ უფრო დააწინა ურა, მაგრამ ქალბატონატო, ეცი მინდა მე ახლა პირდაპირ გეტყვით რა. აი პირდაპირ გეტყვით, მე
ყოველთვის მუშაობდი ადგილობრივ თვითმართველობაში, მოგეხსენება თქვენ, ყავსულ თვითმართველობით. ვიყავი ძირითადად თვითმართველობის საკითხებით დაკავებული, თუმცა რა თქმა უნდა ეს იყო გახმაურებული საქმეები, როდესაც ეს ხდებოდა. ეს იყო მე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა. Mă gândesc că dacă am făcut asta, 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 მოადგილიყავთ რა გააკეთეთ რომ ეს არ ყოფილიყო თქვენ 2010 წელს 2009-ში ჰქონდათ ინფორმაცია დადასტურებული დოკუმენტური რომელიც გურენიუსი სისტემატურად აქვეყნებდა რომ ესეთ ფაქტებს ჰქონდა ადგილი რომ ერთღამეში პროკურატურის შენობაში უამრავი ადამიანი აბარებდა საკუთარ ქონებებს ამის გამო ერთეულები ისჯებოდნენ და ოჯახის წევრები ნატო ხო ისჯებოდნენ ისჯებოდნენ ოჯახის წევრები ისჯებოდნენ ერთეულები და თქვენ წეგან აღნიშნეთ რომ როდესაც ბახმაროს გახმაურებული საქმე იყო მოხდა იქ რამოდენიმე პოლიციის მაღალჩინოსნის სამსახურეობრივი და პასუხისგებლობის დაგენება ხო? სამსახურეობრივი პასუხისგებლობა. წავიდნენ სახლებში, ხო? აი აქ ხდებოდა ესეთი რაღაცეები, მაგრამ მე არ მინდა ეხლა ამას სიღრმისეულად ჩაუღრმავდეთ, ვინაიდან? რატო არა პროტესტებით ამ ყველაფერს გო? რატო არ ამბობდით თუ კი მაშინ ძალიან თავისუფალი იყავით და პრობლემა იყო? რატო არა პროტესტებით? მე ვეგავ. როგორ თუ არ ვაპროტესტებდით? როგორ თუ არ ვაპროტესტებდით? თქვენ საჯარო განცხადებას ვერ გავიხსენებ, არ მახსენებ. როდის? ხდები შემახსენებ, იმპერატორს ხელისუფლებაში ყავით, რომ ამ ყველაფერს ღია დაფიქსირებდით. კი ბატონო, იყო ჩვენ მაგას უბრალოდ რაიკავშირის თემებთან დაკავშირებით, ოდესაც ჩვენთან მოდიოდით რაიკავშირის. რაიკავშირის თანამშრომლები. საღამოს დაიჭერდნენ. მისი ერთი კოლეგა დაიჭერეს, ხმა აღარ თქო, მაგ ყახსენს ეგ ამბავ თავის განგებოზულის. დიახ. Man ragat să ucanunez șe să fac cum am aglagat să vă spun foarte tare am ochi ta. Da, ძალიან ძნელია. ხო და ნატო რა იცი, მე თქვენ კარგად იცით, რომ მე მოაგას ვაპროტესტებდი და რა დონეზეც ვაპროტესტებდი, რა დონეზეც ვაპროტესტებდი, რა დონეზეც შემეძლო იმ დონეზე ვაპროტესტებდი. როდ აი მივედით იქამდე ამით გავასრულებ ჩვენ როც იწურება რომ როცა სარკეს საფუძვსა და სარკესთან წაიდგა მართო. როდესაც იცოდით რომ და გქონდათ ინფორმაცია. რასაც თქოთ ახლა ქართულ ეცნობას რაში სადანაშაულოდ რომ დამნაშავე თანამდებობაზე. თქვენ ხო იცოდით ეგ ამბავს? არაკეთებს ხო თქვათ ქართულ ეცნობას თქვენ რატო არაკეთებით? აი ჩვენ რომ მოვა ხელისუფლებაში გავაკეთებთ ყველაფერს. როცა იყავით არ დააკეთეთ? გავაკეთებთ ჩვენ და მე ესე თქვა მე ესე მე უბრალოდ მინდა და მე ახლა რატო ზუსტად გადაცემის თემებს გონი ვუხვევთ ხო? ხა და რატო? პოლიტიკური დებატები გვაქვს. კი, მე არ გვაქვს პრობლემა. ოზურგეთის ხო? ჩვენ არა მე უბრალოდ საუბრობ ესე იგი 9 წლიანი რეჟიმი ხო? 9 წლიანი რეჟიმი რომელიც დასრულდა ხო ბატონო? აი მე თავშივე აღნიშნე რომ იმ შეცდომების და გადაცნობების გამო ხალხმა მისცა ხმა ქართულ ოცნებას. მოვიდა ქართულ ოცნება, რასაკეთებს უკეთეს? ისე მიხეილ მიხარია რომ 9 წლიანი რეჟიმი სიტყვა ახსენე და ხო, მე რეჟიმი არ მომნა ბიჭი, შენი მხრიდან რა? ჭყალებში აღნიშნე, იმიტომ რომ ასე სისხლიან რეჟიმს უწოდებენ, სისხლიანი აღარ დავამატე ჭყილებში. ხო, აი მე უბრალოდ მე კითხვა დავს, რომელიც პასუხი არ მიმიღია. რაზე ბატონო მიხეილ? ამით დავასოთ, რასაკეთებს ქართულ? ანუ ესე იგი, დიმიტრი, მე რა იცი, მე რა ვთქვი თავშივე რომ აღნიშნე, რომ რა გააკეთდებოდა ოზურგეთში? მე ვიტყვი ქართულს. როცა ნაციონალური მოძრაობა ყოფილიყო ხელისუფლებაში, მაგას მე გეტყვი და თქვენ მითხარით, რომ რა გააკეთეთ თქვენ? ადგილობრივმა თვითმმართველობამ, რომ ხო, რა გააკეთდებოდა ოზურგეთში? ხო, ოზურგეთში გარემოდდებოდა თეატრი. და გაკეთდებოდა არ ვამბობ სხვა დანარჩენ პროექტებს. ანუ ამაში როცა ჩვენ რო ყოფილიყავით ხელისუფლებაში. როცა იყავით რაკეინ, რატო არ გარემონტეთ? პროექტი გავაკეთეთ, გავამზადეთ, მიმართულები ქონდა, არის სამხედრო ადმინისტრაციაში პროექტებს ყველაფერი დევს კარგად, გაკეთდებოდა იცით ეს ძალიან კარგად და გაკეთდებოდა სამი სამკერვალო ქარხანა, რომელიც იყო დაწყებული. გეტყვით, ნაღობილევში ყოფილი ადგილმრეწველობის ტერიტორიაზე და ყოფილი რაიკოვში შენობაში ტექსტილის ფირმასთან იყო მოლაპარაკებები გამზადებული და ეს იქნებოდა ზუსტად ჩვენგან მოსახლე დაახლოებით 2000 ადამიანი დასაქმდებოდა გაკეთებოდა გაკეთებოდა სამი დავიწყეთ ჩვენ კი ბატონო მე დიმა მე გაკეთებოდა რა თქვი მე გაკეთებოდა სამი ფაბრიკის მაკეტი გაკეთებოდა რატო ჩამოაფარებდნენ შენობაზე თუ ქარხანა აშენებული ეს გაკეთებოდა არა ეს გაკეთებოდა ზუსტად დაახლოებით ადამიანები ორი შენობაზე გააკეთეს აი თქვენ რა გააკეთეთ მაშინ ისმით არა ვიტყვი რა გავაკეთეთ თქვენ რა გააკეთეთ და ხო რასაც ჩვენ არ გავაკეთებთ, რასაც ჩვენ არ გავაკეთებდით. პირველ რიგში მე მინდა ბატონო მიხეილ თქვენთან ნაციონალურ მოძრაობას შევახსენო რა ფუნდამენტალურ
ცნებებია სახელმწიფო დაფუძნებული. არ მაგრამ მაგალითად საუბარი მე ვამბობ ოზურგეთზე, ოზურგეთში კონკრეტულად გაკეთებული ძალიან კარგი გაკეთდა ნატო. მე დიმასში ვახლა ძალიან კარგი საქმეები გაკეთდა მართლა ოზურგეთში. ქუჩები მოწესრიგ და წყალი რაღაც 1000 ძალიან ბევრი რაღაცა გაკეთდა. ოზურგეთში რაღაცა გაკეთდა სიცხვილი იყო საერთოდ. ბიჭო ხო და ამას გეუბნები დიმა ბოდიში რომ რა გააკეთეთ თქვენ ისეთ რომელსაც ჩვენ არ გავაკეთებდით რომ ადგილობრივი თვითმართველობაში ყოფილიყო ნაციონალური მოძრაობა. ძალიან კარგია თუ შევხედავდით 2014 წელში როგორ იტვორებოდა ოზურგეთი ოდნა პატარაც იმაზე და ახლა არ იტვორება ბატონო მიხეილ დღეს ძალიან კარგია ძალიან კარგია ოზურგეთში კი ბატონო ოზურგეთის ქალაქში 21 ქუჩაში ქუჩა მოწესრიგდება თავიდან ბოლომდე ძალიან კარგია მიხარია ხარ ოზურგეთში მიხარია ხო მაგრამ რა გააკეთეთ თქვენ ისეთი ეს ჩვენ გავაკეთეთ ეს ჩვენ არ ჩვენ რო ყოფილიყავით არ გავაკეთებდით ამას არ გავ რა არ გააკეთეთ 80 ქუჩა ჩვენ მომაწესრიგეთ რომელი ქუჩა მოწესრიგეთ რომელი ქალაქის რომელი ქუჩა რომელი არ მოვაწესრიგეთ რომელი მოწესრიგეთ? შემოსასვლელი ქალაქის სულ ყველა მოწესრიგებული. განათება რამდენი გაქვს? მოწესრიგებული. რომელიც იტყორებოდა? რა? 20 წამოწვიმა ის მოწესრიგეთ? ის იყო ქუჩაზე მაგმერხედელობაში ხო? ქუჩა. რო არ ყოფილიყო ახლა კონჭკათის გზას გააკეთებდით რო არ ყოფილიყო ოზურგეთი ურეკის გზა დაგებული? გააკეთებოდა დიმა? გააკეთებდით. არა, გეუბნები რო არ ყოფილიყო ოზურგეთი ურეკის გზა დაგებული, მაშინ მერიიდან კონჭკათში ასასვლელ გზას გააკეთებდით? რატო ვერ გავაკეთებდით? და იმას დატოვებდი, ურესას გავაკეთებდით ასე. 3 წელიწადში ამას გააკეთებდით? დიახ, გავაკეთებდი. მაშინ რატო არა? მე მას გავაკეთებდი. მე უბრალოდ იმას გულიზახი, იმას ვერ აღარ გავაკეთებდით მეთქი. მე არ უძახი, მე არც და მithქვია, მაგრამ კი ბატონო, 3 წელიწადში ძალიან ცირე გააკეთეთ. არა, დიმა, აი ჩვენ ვიზერტეს ძალიან ბევრი. მე არ მინდა, მე ახლა ოზურგეთს არ მინდა გავწვდე, მაგრამ ჩვენაც გავაკეთეთ ეს 55 მილიარდის ინფრასტრუქტურული სამუშაოებია შესრულებული თელს საქართველოში. ეს ხო ფაქტია, ეს არის ავტობანები, გზები, კანალები, მაგის ნახევარი ალბათ უკან დაბრუნდა ადგატებით, ხო? მიხე, მაგას გულს. დიმა, ამაზე გააკეთეთ. მაგას გულს ბატონო მიხეილ. არ ვიცი, დაიჭირე ძმო, დაიჭირე. არა, მე არავის არ ვიცი. დაიჭირე, არავის არ ვიცი. მე ვიცი, დაიჭირე. საქმე ხო არის? მე არავის არ ვიცი. საქმე ხო არის? მე ვიცი, რა ბობ, მე გეუბნები საქმე. არ არის მით ხარისხიან საქმეს. და ბოლოს. ხარა შე. მე უბრალოდ მე ხო, აი დიმა, მე ნაკ მე რა მინდა ეცი თქვა? რა მინდა თქვა ესე იგი? ქართულ ოზურგეთელმა გლეხმა რა მიიღო უკეთეს ქართული ოცნებაში მოსული? რომ მოვიდა ქართული ოცნება ჩვენ მეუბნება გავაკეთეთ რომელიც ჩვენ არ გავაკეთეთ ხო პირველ რიგში პირველი რაც ფუნდამენტალურია მართლაც არ მინდა ხმას ბევრი ლაპარაკო დღეს ადამიანები თავისუფალია ფუნდამენტალურია რომ დღეს ქართული ოცნება არჩენოს ხალხს არ პარავს დიმა ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ქართულმა ხალხმა პირველად თავიანთ ისტორიაში 2013-ში და 2014-ში რასაც და ვისაც მისცეს ხმა იმან გაიმარჯვა ეს მოხდა პირველად ქართული ოცნების შემთხვევაში. პირველად ქართული ოცნების შემთხვევაში საჯარო მხელებმა ვერცი გაიგენ არჩევნები, როგორ ტარდებოდა, არავის არანაირი დოზით, არანაირი ფორმით, ბატონო მიხეილ, მონაწილეობა არ მიუღია. თქვენ დროს ის შენობა, რომელსაც ახლა ერთად ვცივართ გადაშენ, გადაქცეული იყო საარჩევნო შტაბად. აი ეს იყო ეს განსხვავება თქვენსა და ქართულოცნებს. დღეს ქართულოცნების დროს არანაირ მოსამართლეს, არანაირი შიში იმის არ აქვს, რომ თუ პროკურატურისგან განსხვავებულ გამამტყნებელ განაჩენს გამოიტანს, მის ახლობლებს დააკავებენ ან მას სასახლიდან გაანთავისუფლებენ. ეს არის სამხელწიფოს ძირეული ფუნდამენტალური ცნებები. ეს ერთი. ახლა შეიძლება რა გავაკეთეთ, ბატონო მიხეილ? პირველ რიგში რაც მე თქვი და რაც მე ისი გარანტიას მე მივეცი ჩემს ხალხს ადგილურ არჩევნების დროს. ჩვენ არ გვეშინია საზოგადოებას და ხალხს გაუზიაროთ ხელისუფლება. მე როცა აი აგერ გავაკეთოთ ერთი კვირის ადრე ვიყავინ ასაკეაში. ოცა ადამიანები ეთხოვდნენ საბავშვო ბაღს. მე ადამიანებს თავიდან ბოლომდე ჩვენი 7 მილიონი მათთან ერთად გავანაწილე. და ეცი რა მითხრა ადამიანებმა? კიდევ ერთხელ მადლობა გადაიხადეთ რომ ჩვენ 7 მილიონი გამჭირვალეთ და ვანახეთ ამ ადამიანებს. ამ ადამიანებს მივეცი იმის გარანტია და იმის აუცილებელი პირობა რომ ჩვენ 15 ნოემბერს მათთან ერთად დავგეგმავთ 2016 წლის ბიუჯეტს და ჩვენ ფორმალურ საჯარო განხილვებს გავეხმარ, ჩვენ ექნება რეალური საჯარო განხილვები, რომ ახალგაზრდები, სოფლის მოსახლეობა ჩაერთოს ყველა პროცესში და პრიორიტეტები მათთან ერთად დაგვეგმოთ. აი ეს გაგდა ქართული ოცნება. ხო რა შეიძლება თანხებს, კიდევ ერთხელ გეუბნებით. ცოტა შორის ლაითურის ხილი თქვენ დროს დაინგრა თუ არ ვცდები ბატონო მიხეილ თქვენი მოსვლის ხელისუფლებაში მაშინ დაინგრა თქვენ დროს დაინგრა ლაითურის ხილი 2012 წლის ოქტომბერში დაინგრა ეს დასამუდამოდ აი ამ წლის ბოლოსვე დაამთავრებ დაასრულებ სამხრეთის ვინო 3 წლის განმავლობაში დიმა ხო ჩვენ მაგას დავამთავრებთ ერთ წელიწადში არც დამჭირდებოდა მაგას თქვენ არც გიფიქრეთ რა საკითხებაზე როგორ გიკადრება დიმა კარგად
Armam tavrebinet, ca la toată lumea, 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 ca la toată lumea,